სოფელ მეჯვრის ხევში ბრიტანეთის საბჭომ პარტნიორებთან ერთად საგანმანათლებლო ჰაბი გახსნა. ამიერიდან ახალგაზრდები სოფლიდან გაუსვლელად ინგლისურ ენას შეისწავლიან, ხოლო ინგლისური ენის პედაგოგები პროფესიულ გადამზადებას გაივლიან. პროექტის პრეზენტაციას ესწრებოდნენ დიდი ბრიტანეთის ელჩის მოადგილე ალექსანდრო ქოული, შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის მოადგილე ლია გიგაური, სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოს თავმჯდომარე ზურაბ სანი კიძე და სხვა საპატიო სტუმრები. დღეს ვიმყოფები მეჯვრის ხევში. ცოტა რთული სახელია წარმოსადგმელად. ჩვენ აქ ვხსნით საგანმანათლებლო ჰაბს. ეს საგანმანათლებლო ჰაბი არის პარტნიორობა დიდი ბრიტანეთის მთავრობასა და ბრიტანულ საბჭოს შორის. ახალგაზრდა ბავშვებს ვასწავლით არამხოლოდ ინგლისური ენის შესწავლის უნარებს, რომელიც საკმაოდ დაეხმარებათ მათ მომავალში, არამედ კრიტიკულ აზროვნებას, დებატების უნარს, პრობლემის გადაჭრის ხერხებს და ისე თუნარებს, რომლებიც მათ მომავალში აქცევთ ინტეგრირებულ მოქალაქეებად. ეს არის პროექტი, რომელსაც ჩვენ იუსტიციის სამინისტრომ მთავრობის სხვა წევრების შემადგენლობით და მათი ჩართულობით ვახორციელებთ. პროექტ საზოგადოებრივი ცენტრში ჩვენი მოქალაქეებისთვის ეს პროექტის თანახმად გადამზადებიან ჩვენი პედაგოგები ინგლისურ ენაზე და შემდგომ უკვე პედაგოგები გადაამზადებენ და ასწავლიან ბავშვებს ინგლისურს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, იმიტომ რომ ხელმისაწვდომობას უზრუნველყოფს, ხელს კიდე უფრო მეტად უწყობს ინგლისური ენის შესწავლას, საერთაშორისო პერსპექტივას და ბუნებრივია განათლებას და საზოგადოებრივი ცნობიერების კიდე უფრო მეტად გაფართოვებას. დღეს ძალიან მნიშვნელოვანი პროექტის პრეზენტაციას ვესწრებით ჩვენ. პროექტი მნიშვნელოვანი არამხოლოდ საგანმანათლებლო მიზნებიდან გამომდინარე, რომ გამყოფი ხაზის მიმდებარედ ცხოვრება ბავშვებმა ინგლისური ენა და საკომუნიკაციო უნარები გაიუმჯობესონ, ამავდროულად მათმა მასწავლებლებმა გაიუმჯობესონ პედაგოგიური უნარები, არამედ პოლიტიკური კუთხითაც. რამდენადაც ეს ის ოჯახები და ის ბავშვები არიან, რომლებიც ოკუპაციას და გამოწვევებს პასუხობენ სწორედ აქო ცხოვრებით. მათთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს შეიქმნას თანასწორი პირობები განვითარებისთვის და ასევე მომავალი, უკეთესი მომავალი შესაძლებლობების პერსპექტივები გახდეს უფრო ხელშესახები. პროექტის პრეზენტაციას ესწრებოდა გორის მუნიციპალიტეტის მერი კონსტანტინე თავზარაშვილიც. მას მნიშვნელოვნად მიაჩნია აღნიშნული პროექტი, ვინაიდან მისი თქმით განათლება ქვეყნის ერთ-ერთ მთავარ პრიორიტეტს წარმოადგენს. რა თქმა უნდა, გორის მუნიციპალიტეტი ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია. იცით, რომ სახელმწიფოსთვის ერთ-ერთი პრიორიტეტი არის განათლება და ზუსტად აი სოფელ მეჯვრის ხევში დღეს გაიხსნა საგანმანათლებლო ჰაბი, სადაც ჩვენი ახალგაზრდები, ჩვენი მოსწავლეები შეისწავლიან ინგლისურ ენას და მე ამისათვის ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ბრიტანეთის მთავრობას, საერჩოს და ასევე ბრიტანეთის საბჭოს ესეთი კარგი პროექტის განხორციელებისათვის. ეს არის, იცით, როგორც მოგეხსენებათ, რომ გამყოფი საზღვრის პირა გამყოფი ზოლი მიმდებარე სოფელი და აქ განსაკუთრებულ ყურადღებას ესაჭიროება აი ამ სოფელს. ამიტომაც ამაზე ძალიან დიდი ყურადღებაა გადმოტანილი და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ბავშვები აი თავის ცოდნას და გამოცდილებას და განათლებას თავის სოფელს მოახმარენ, თავის სამშობლოს. ამიტომ მე კიდევ ერთხელ დიდ მადლობას მოახსენებ ბრიტანეთის საერთაშორისო და ბრიტანეთის საბჭოს ასეთი კარგი პროექტის განხორციელებისთვის. სოფელ მეჯვრის ხევში მცხოვრები ახალგაზრდები დადებითად აფასებენ პროექტს, რადგან მათ ეძლევათ შესაძლებლობა უკეთ განავითარონ საკუთარი შესაძლებლობები და დაეუფლონ უცხო ენებს. ჩემთვის ინგლისური ენის სწავლა ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს ეს ენა და სურვილი მაქვს, რომ კარგად ვისწავლო. ეს ახალი კურსები დამეხმარება, რომ უკეთ შევისწავლო ინგლისური ენა. ჩემთვის და არამხოლოდ ჩემთვის, ალბათ ყველა ახალგაზრდისთვის ძალიან მნიშვნელოვანია უცხო ენის შესწავლა უფრო კარგად და ფასეულად. ვისაც სჭირდება, რა თქმა უნდა, თავისი განვითარება და ალბათ ეს მათ საშუალებას მისცემს, რომ ეს შესაძლებლობები უფრო განავითარონ და შემდეგ მომავალში აუცილებლად გამოადგებათ, იმიტომ რომ დასაქმებაც, თვითონ პროფესიას აუცილებლად სჭირდება შენი მშობლიური ენის გარდა ასევე უცხო ენა, რა თქმა უნდა, და ჩემი აზრით ეს პროექტები მათ საშუალებას მისცემს უფრო განვითარებასა და ცნობიერების ამაღლებაში. შეგახსენებთ, რომ ინგლისური ენის კლუბების შექმნის შესახებ ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი პირველად 2017 წლის 18 დეკემბერს გაფორმდა. დოკუმენტს ხელი ორგანიზაციის ბრიტანეთის საბჭო საქართველოში დირექტორმა, საქართველოს იუსტიციისა და განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის მინისტრებმა მოაწერეს.